ქვა უფალმა მოწაფეთა არა არს დაფარული რომელი არა გამოცხადნეს და მალული რომელი არა საცნაურ იყოს. ამისთვის რომელი ბნელსა შინას თქვათ, ნათელსა შინა ისმეს და რომელსა ხურსა ეტყოდეთ საუნჯეთა შინა იქადაგოს ერდოთა ზედა. ხოლო გეტყვით თქვენ მეგობართა ჩემთან ნუ გეშინინ მათგან რომელთა მოსხვიდნენ ხორცნი და ამისა შემდგომად ვერ არაი აქ უმეტესი რა იგიყონ თქვენ. ხოლო გიჩვენო თქვენ ვისა გეშინოდეს, გეშინოდენ მისა რომელსა შემდგომად მოწყვეტისა ხელეწიფების შთაგდებად გეენიასა. ჰე გეტყვით თქვენ მისა გეშინოდენ, ანუ არა ხუთი სირი განისყიდების ორის ასარის და ერთიცა მათგანი არა არს დაფარულ წინაშე ღვთისა, არამედ თმანიცა თავისა თქვენისანი ყოველნი განრაცხილ არიან. ნუ უკვე გეშინინ რამე თუ მრავალთა სირთა უმჯობეს ხართ, ხოლო გეტყვით თქვენ ყოველმან რომელმან აღიაროს შენ და მომართ წინაშე კაცთა, ძემანცა კაცისა მან აღიაროს იგი წინაშე ანგელოსთა ღმრთისათა და რომელმან უარ მყოს მე წინაშე კაცთა, უარ იქნეს იგიცა წინაშე ანგელოსთა ღმრთისათა და ყოველმა რომელმან სთქვას სიტყვა ძისა მიმართ კაცისა, მიეტეოს მას, ხოლო სულისა წმინდისა მგმობარსა არა მიეტეოს და ოდეს შეგიყვანენ თქვენ შესაკრებელთა და წინაშე მთავართა და ხელმწიფეთა ნუ ზრუნავთ, ვით არ ანუ რა სიტყვა მიუგოთ, ანუ რას თქვათ, ხოლო რამე თუ სულმან წმინდამან გასწავოს თქვენ მას ჟამსაშინა რა იგის თქვა.